Satelitorii antenebis confiscația liloși de dachet ili magaziebi, bazroba de tepșe bis deficitia. Prezidentis ucenzurot mohsenebis tuis de acabuli Sami Adamiani, de patrulis avaria romni, ședegadat erterti braldebuli reanimația și mohta. Satelituri antenebi ceșinebuli, ხელისუფლება და spetsoperația tepșebis წინააღმდეგ, ნადირობა tepșebze lilos bazrobaze გრძელდება. ხელისუფლება tepșebis totalur confiscațiaze gadadis, satelituri antenebit მოვაჭრეებს დღეს liloși tepșebi ჩამოართეს. Გამკვიდრებს ეუბნებიან, რომ მათ თანხას ქირაში გაუკვითავენ, არ გაბედოთ tepșebis დამონტაჟება, ასე აფრთხილებენ ხელოსნებსაც. Სოციალურ ქსელებში დიდი ხანია ვრცელდება ფოტოები, თუ როგორ ხსნის ისლამური ხელისუფლება სატელიტურ tepșebs Iranში. Წავა თუ არა ერთდროს დემოკრატიის შუქურად წოდებული სააკაშვილის ხელისუფლება Mahmud Ahmadinejadis gzit, ertinabiji antenebis sakhlebidan mokhsnamde. Liloshi qvelaperia, sateliturii antenebis garda, tepshebis deficiti bazrobaze, tvitmkhilvelta tkmit antenebis masobrivma konfiskatsiam gamoitsvia. Movaqreta partebis umetesoba am droistvis daketilia. Danarchenebis mepatroneebi ki televiziis gamochenis tanave maghazias tovben. Magazinebისთვის სატელიტური ანტენების ჩამორთმევის ფაქტს გამყიდველი არ ადასტურებს, თუმცა მომხდარის შესახებ ამავე ბაზრობაზე მომუშავე სხვა მოვაჭრეები ყვებიან. Გამყიდველების უმეტესობა კამერას თავს არიდებს, თუმცა ანტენების ჩამორთმევას პირად საუბარში თითქმის ყველა ადასტურებს. თვითმფრინველთა ინფორმაციით, სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა გამყიდველებს ჯერ ანტენები ჩამოართვეს, შემდეგ კი სამხედროების დახმარებით სატვირთო მანქანებზე ატვირთეს და ბაზრობიდან გაიტანეს. ვილომოლის დირექცია მსგავს ფაქტებზე პასუხისმგებლობას იხსნის. Ჩვენ გაუქირავებული გვაქვს მაღაზიები და დანარჩენი კანონმდებლობა მოქმედებს, სწორდება ყველაზე ერთნაირად. Და არ არის არის შესაძლებელი პასუხისმგებლობა მეცნიერებს. ჩვენამდე ეგეთი ინფორმაცია ვერ მოვიდეს, ეგეთი ამბავი არ მოსულა. Jurnalisturi etikis kartei sabchos tamjdomare Zviat Khoridze pikrobs, rom esnabiji mediasta brzolis tendentsiis gagrzeleba. Ის რაც მოხდა ლილოს ბაზრობაზე, რაც არის, რის ნიშნებიც არის სხვა სავაჭრო დაწესებულებებში ჩვენი ქვეყნისა, ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ პრაქტიკულად ეს არის დევნა ბიზნესზე. Მომხდარით რამდენიმე უფლებადამცველი ორგანიზაცია უკვე დაინტერესდა. ლილოში ამბობენ, რომ უცნობი პირები მოვაჭრეებს ჩამორთმეული საქონლის ღირებულების დაფარვას დახტიდნენ. Satelitorii antenebis confiscațiit medii schelmisat domobis gomaroba, kide uprodam zimdeba, amgan schadeba, snobili canadeli jurnalisti, aketepse medii sunt gomaroba, sakartul și șemaș potebel sutodeps. Stefan Bandera, sakartul și arciunebis in media ze dasakurobat, via democratii is comitetis moțovi, ceamovi, da candelma media expert ma vermi europa suhikit hoze, ratom trudeba maskeri arciunebis șemdek, ratom akata reben satelitur tepșef, ratom ararian cartuli jurnalisti abiertma etis mimart solidarulebi. Stefan Bandera, atschadeps rom isetiku aniste da kalapsi saat. Ana Politkovskaya sakhelobis kucha jurnalistebis tsinamde gzalodoba daushobeli unda igos. Ქვეყანა სადაც მედიის ერთი ნაწილი არაობიექტურია, ხოლო ჟურნალისტთა კორპუს სოლიდარობის განცდის ნაკლებობა აქვს დასავლურ ფასეულობებს ვერ პასუხობს. ცნობილი კანადელი უფლებადამცველი და ჟურნალისტი სტეფან ბანდერა, რომელიც საქართველოში წინასაარჩევნოდ მედიის მდგომარეობას აკვირდება ქართული საინფორმაციო სივრცის თავისუფლების დაბალ ხარისხზე საუბრობს. ნახევრად რაც სიმართლე და ჭორები მაშინაც კი არ არის გამართლებული, თუ კი იგი ყველაზე ღირსეულ მიზანს ემსახურება.
Politicurii șehe duleba arunda de mahinchdes. Tavisupali medii sunt gomare obar, biladrom, tkvat, șemaș potebelia. Hedueloba și maxala doba, romelit jurnaliste bismimart horțil deba. Profesie dan gamam dinare, sinih oveltis dadzabul situația și arian. Tunca rodesa cakme echeba matmimart zala doba sa da dașinebas, rad zgușin care leci mohta, esupe de asagmobia. Canadori გამოცდილების ფონდის Stepan Bandera și struliat მიუღებელია media ხელმისაწვდომობის promovis ისფორმა რომელმაც საქართველოს პოლიტიკური დატვირთვა მიიღო. Ისეთ მდგომარეობას კიდე უფრო აუარესებს სატელიტური ანტენების დაყადაღების ფაქტები. Ვერ მივიღე პასუხი კითხვაზე, რატომ წყდება მასკერი არჩევნების შემდეგ. Კანადაში ის მაუწყებლობის შესახებ აქტის ნაწილია, საქართველოში კი საარჩევნო კანონის. Ჩემი აზრით ხელისუფლებას ეშინია რომ ზოგიერთმა არხმა იმის მსგავსი სტრატეგია არ გადასცეს, როგორსაც გადასცემდა რუსთავი 2 2003 წელს, როდესაც ის ანტისამთავრობო არხს წარმოადგენდა და ხალხის პროტესტის გაღვივებაში დიდი როლი ითამაშა. Არასამთავრობო გაერთიანებებს იმედი აქვს რომ გავლენიანი ჟურნალისტი შეფასებებს საზოგადოების აქტიურობა მოხდება. Თუმცა ეჭვება რომ კანადელი უფლებადამცველის კრიტიკას ხელისუფლების გადაწყვეტილების შეცვლა მოხდეს. Საკმაოდ მიზანმიმართული არის ხელისუფლების ქმედება და ჩვენ არ აგვაქვს სპონტანურ ინიციატივებთან საქმე, ჩვენ გვაქვს გეგმაზომიერ ქმედებასთან საქმე, რომლის მიზანი არის, რომ ერთისკრივ რაც შეიძლება ნაკლებად მიიღოს მოსახლეობამ ინფორმაცია, კი ბატონო დასტმეს მასტკერი და ამით მიეცა საშუალება დიდი ქალაქების მოსახლეობას, რომ მეტნაკლებად ინფორმირებული გახდეს, მაგრამ ახლა არის საბრძოლო ანტენებზე. Საქართველოში Stepan Bandera საერთაშორისო ორგანიზაცია ღია დემოკრატიის კომიტეტის სახელით მედიის მდგომარეობაზე დაკვირვებას არჩევნებამდე და მის შემდგომ პერიოდშიც განაგრძობს. Თეფშების დაყადაღება დღეს ტელეკომპანია მაესტრომ პარლამენტის შენობის წინ გააპროტესტა. მაესტროს ხელმძღვანელობა ხელისუფლების ფაქტების ფალსიფიკაციაში ადანაშაულებს. გამოძიების მიერ გავრცელებულ კადრებში ჩანს თეფშები წარწერით გლობალ კონტაქტ კონსალტინგი, თუმცა როდის და სად არის გადაღებული ეს მასალა გაურკვეველია. აქციას დღეს სოლიდარობა არასამთავრობო სექტორმა და სხვა მედია საშუალებებმაც გამოუცხადეს. Maestro, ჟურნალისტები 15 საათიან გამოშვებაში თავად იყვნენ ახალი ამბების მონაწილეები. Პირდაპირ ეთერში გასული განსხვავებული ფორმატით ტელეკომპანიამ ხელისუფლებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების ყურადღების მიქცევა სცადა. Მოგოცით მუშაობის შესაძლებლობა, მოხსენით ყადაღა, დაუშვით მაესტრო ყველა ოჯახში. ჩვენთვის წართმეული, თქვენ მაინც დაარიგეთ. Ჟურნალისტებისთვის არადამაჯერებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული მასალა, რომელშიც უწყების მტკიცებით ჩანს, რომ თურქეთიდან გამოგზავნილი ტვირთი არა მაესტროს, არამედ გლობალ კონტაქტ კონსალტინგს ეკუთვნოდა. Არაფერ შეიძლება, რომ მაესტრო მეტყიარქი იმ 4-ად მსგავსი ტიპის თავისუფალი და მოუკიდებელი სეგმენტები შეიზღუდოს. Მე აღვიქვა მას როგორც პირდაპირ ცენზურას. Უნდა გამოიღო ჩვენმა პროტესტმა შედეგი, რადგან ის ინფორმაცია, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და რასაც ჩვენ ვაშუქებთ, ვფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული საზოგადოების დიდი ნაწილისთვის. ხელისუფლება განსხვავებულ აზრს დევნის მაესტროზე მორიგის ეწოლაც სწორედ ამას უკავშირდება. ასეთი იყო იმ მედია საშუალებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთა მოსაზრება, რომლებმაც კერძო ტელეკომპანია სოლიდარობა გამოუცხადეს. ვერც პროკურატურამ და ვერც სასამართლოს იმ გაჩინებებით, რითაც დაყადაღდა მაესტროს და გლობალის ანტენები, არ არის მითითებული სათანადო სამართლებრივი საფუძველი აღნიშნული იურიდიული პროცესუალური მოქმედების განსახორციელებად. Akedan გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ისე როგორც პროკურატურის მიმართ არის დაუსაბუთებელი. Ხარში უნდა დაუდგეს საზოგადოებამ მსგავსი აქციებით, რომ ხმა მივაწვდინოთ, ხმა მიაწვდინოს საზოგადოებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს, დასავლეთს, რომ მათ ამ თვალსაზრისით მოახდინონ ხელისუფლებაზე ზეწოლა, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი პრობლემები ან არსებული პრობლემები გადაიჭრას. Protestis garda maestro qadaghis mosaxnelad samartslebrivi gzitats ibrzvis. Telekompaniis advokatma pirveli instantsiis ganchineba saapelatsio sasamartloshi 12 ivlis gaasachivra. Ქართლის ახალი ხელმძღვანელობა სამთავრობო საბჭოში შევარდნაძის მთავრობის ანტიკორუფციული საბჭოს მდივნის კახაუგულავას გარდა ეროვნული ბანკის სარევიზიო სამსახურის უფროსი ირაკლი ზარქუა და როინციაციაშვილი დანიშნეს, რომელიც არავინ იცის ვინ არის. უგულავამ ქართულ ბანკის დირექტორატი, რომელშიც 8 პირი შედიოდა, გუშინვე გაათავისუფლა. პოსტიდან მოხსნეს ბანკის საცავის ხელმძღვანელიც, რის გამოც ფინანსური ოპერაციების განხორციელება დილიდან შეფერხებული იყო. Იძულებითი მართველი ქართლისთან დაკავშირებით მისი გეგმების შესახებ კომენტარს ამ დრომდე არაკეთებს. Პირველი სამუშაო დღე ქართო ჯგუფის იძულებით მმართველმა დღის ბოლოს შეაჯამა. მისი თქმით შეხვედრება მშვიდობიანად ჩაიარა. Დადებითი განწყობა აქვთ კოლექტივშიც.
Cartuz martvelis განცხადებით ინფორმაცია მართველი გუნდის წევრების ვინაობისა და მომავალი გეგმების შესახებ ორ შაბათს გახდება ცნობილი. Სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა რამდენიმე საათის წინ ელიტა ბურჯის საბანკო ანგარიშები დააყადაღა. Კომპანიაში გაგზავნილ ოფიციალურ წერილში წერია, რომ მიზეზი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის დარღვევა. მოგელაძის უწყების განმარტებით ელიტა ბურჯმა ორი პოლიგრაფიული საბეჭდი დანადგარი შეიძინა, რითაც უფასოდ ემსახურებოდა კოალიციაში შემავალ პარტიებს და უმზადებდა საარჩევნო ატრიბუტებს. კომპანიაში აცხადება, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური იტყუება, რადგან ელიტა ბურჯი ხელშეკრულების საფუძველზე უწევდა მომსახურებას კოალიციაში შემოვალ პარტიებს, საიდანაც ასევე ოფიციალურად მომსახურების საფასურს იღებდა. Ამის დამადასტურებელი დოკუმენტები კი კომპანიამ დააყადაღებამდე გადაუგზავნა ელიტა ბურჯს, თუმცა ანგარიშები მაინც დააყადაღეს. Ასევე ცნობილია, რომ ნათია მოგელაძემ პირად საუბარში კომპანიის დირექტორს ელიტა ბურჯიდან წასვლაც ურჩია. თვითონ ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, კომპანია ელიტა ბურჯის დაყადაღების თაობაზე ყოველგვარ კანონიერ საფუძველს არის მოკლებული და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ხვალდელ სასამართლო პროცესზე ვერცეთ ისეთი მტკიცებულება ვერ იქნება წარმოდგენილი, რომელიც გაამყარებს მათ პოზიციებს. Emukreba tu ara Sakartvelos Siriidan devnilta nakadi. Rusetshi mqopi Javakhetis diaspora Siriidan somekhi devnilebis samtskhe Javakhetshi chasakhlebis moçodebit gamodis da Sakartvelosa da Somkhetis khelisuflebebs mimartavs ganxadebit rom am protses kheli ar sheushalon. Sakartvelos khelisufleba am fakts Rusetis spetsamsakhurebis mier momzadebul proekts uzadebs. Erevneli da Tbilisi analitikosebi ki irtsmunebian rom Siriidan Kavkasiashi devnilta migratsia ukve 4 tvea mimdinareobs. Რუსეთში ჯავახეთის დიასპორის მოწოდებას, სირიიდან სომეხი დევნილების სამცხე ჯავახეთში ჩასახლების შესახებ ინტერნეტ გამოცემა Armenia Today აუცილებს. ჯავახეთში მცხოვრებთათვის სულ ერთი არ არის სირიის სომხური სათვისტომოს ბედი. ამიტომ საჭიროების შემთხვევაში ისინი მზადარიან მათ თავიანთ ტერიტორიაზე თავშესაფარი მისცენ. ამის გათვალისწინებით მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას და ხალხს, ხელი არ შეუშალონ სირიელი სომხების სამცხე ჯავახეთში ჩამოსვლას. ასევე მიმართავთ სომხეთის ხელისუფლებას, უზრუნველყოს სირიიდან სომეხი დევნილების დახვედრისა და სამცხე ჯავახეთში ჩაყვანის ორგანიზება. Siriidan somekhi devnilebis samtskhe Javakhetshi gansakhlebis moçodebas sakartvelos parlamentshi ekhmaurebian. Ak atskhadeben rom es rusuli proektia, kholo misi ganxortsieleba sheuzlebeli. Ruseti stor prognoz ver aketebs, verts Libiashi, verts Egipteshi, verts Siriashi da ase shemdeg. Am fonze undat ro quratqeba gadaitanon absoluturat sva mimartulebit da chvens viqot dakavebuli im rejimshi, romelis praktikulat tsarmoudgenelia. იმიტომ რომ სირიიდან კავკასიაში გადმოადგილება ამ დევნილების პრაქტიკულად შეუძლებელი. არაფერი არ მოხდება, შეიცვლება ხელისუფლება და იქ სომხები იცხოვრებენ ისევე როგორც ცხოვრობდნენ მანამდე. მათ პრობლემა არ შეექმნებათ. სირიიდან სომეხი დევნილების ჩრდილო კავკასიაში განსახლების ფაქტებს ადასტურებს ერევნელი პოლიტოლოგი სერგეი მინასიანი, თუმცა ამბობს რომ პროცესის გააქტიურება არა სამცხე-ჯავახეთში, არამედ ჩრდილო კავკასიაშია მოსალოდნელი.
Siriidan devnilebis repatriatsia svadasva gzit khteba. Tumsa me ara maqs informatsia qav tu ara sirial somkhebs natesaobi akhal khalakshi an akhal sikheshi. Chota khnisin chrdilo kavkasiashi vimqopebodi sadat siriidan cherkezebis chasakhleba akhlas mimdinareobs. Rat sheikheba somkhebis gadmosakhlebas am sakitkhze sakartvelosa da somkhedis khelisuflebebi roms morigdnen es main tsarmoudgenlad mechveneba. Gachta temebi mistaobazo abkhazebi dabrundebodan abkhazechi muhajirebis tamavlebi cherkezebi adigheshi da abordobalqaretshi და აი სომხების საკითხი მაშინ პირველად გაიჟღერა არაბულ პრესაში იმის თაობაზე რომ სომხები აყენენ სომხების საკითხი მიმული იყო ქალაქ ლაზიკის მშენებლობასთან. ჩრდილო კავკასიაში სირიიდან დევნილი 80 ხოლო აფხაზეთში 15 ოჯახი დასახლდა. გვეკუთვნით მე-9 აქვს 9 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. მოკლეს თუ თავი მოიკლა ამ დრომდე დაუდგენელია რა გახდა 19 წლის ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი. გორის სამხედრო ნაწილში მომსახურე კობა მახარაშვილს ტყვია პირში აქვს მოხვედრილი. მეზობლები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ, თავად ოჯახი კი კომენტარს საერთოდ არ აკეთებს. მეტიც გარდაცვლის ოჯახის წევრებმა ჟურნალისტებს მათი სახლის მიმდებარე ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. ჯარისკაცის ცხედარი გურჯაანის რაიონში გუშინ საღამოს გადაასვენეს. ფაქტის შესახებ ცნობილია მხოლოდ ის, რომ გარდაცვალებამდე მან მშობლებს სხვა სამხედრო ნაწილში გადაყვანა სთხოვა. არ ვიცი ეს მოკლესო თუ თავი მოიკლავო, ორი ვერსია არ ან მოკლეს ან თავი მოიკლავო და არ ვიცი რა რაზე და რის გულის თვითშილო მე რა ვიცი არ ვიცი აი ნამდვილად მე ძალიან გამიკვირდა ძალიან უნდა და რუსულად დილიდან მიამბობდა დედამისი რომ არ გავჩერდებიო ეტყობა რომ მოვიდნენ ეს ყველანი გააჩვენეს რა იყო ასე არა მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით აღწრულია სისხლის სამართლის საქმე და გამოძიებას აწარმოებს სამხედრო პოლიცია. გამოძიების დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება. თავდაცვის სამინისტრო დაფარავს გარდაცვლილის დაკრძალვის ხარჯებს, ასევე დაეხმარება დაღუპულის ოჯახს. თავდაცვის მინის გარდაცვლილი ჯარისკაცი დღეს არ უხსენებია დიმიტრი შაშკინმა დღეს 11 არხის კითხვას უპასუხა. თავდაცვის მინისტრის რანგში შაშკინი დღეს პირველად შეხვდა ჟურნალისტებს და მედიას საკუთარი პრიორიტეტები გააცნო. სამი ტესტ მინისტრის სიტყვაში წამყვანი ადგილი ეკავა, თუმცა დეტალების დაკონკრეტება არის სურვა. დამეტებითი ცნობები საზოგადოებისთვის მხოლოდ რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. მანამდე კი თავდაცვის სამინისტრო მედიას საკუთარი შეხედულებისამებრ გადაღებულ მასალას აწვდის. თავდაცვის მინისტრის რანგში დიმიტრი შაშკინის მედიასთან შეხვედრა მხოლოდ მოკლე განცხადებით შემოიფარგლა. ჟურნალისტების შეკითხვებს მინისტრმა თავი აარიდა და კვლავ სამინისტროს პრიორიტეტები ჩამოთვალა. ჩვენ აუცილებლად დავიბრუნოთ ჩვენ ტერიტორიებს მშვიდობით, მაგრამ ამავდროულად ჩვენ უნდა გესმოდეს, რომ ჩვენ ჩერდება ტოტალური თავდაცვა, თავდაცვა რომლის მნიშვნელოვანი კომპონენტი არის რეზერვი, როგორც ავადებულო ასევე ნებაყოფლობითი იმისათვის, რომ ჩვენ დავიცვას ჩვენ ტერიტორია. მინისტრს არც გორში გარდაცვლილ ჯარისკაცზე უთქვამს რამე. წუხარება მისი დაღუპვის გამო უწყების სახელით დიმიტრი შაშკინის პრესმდივანმა გამოთქვა. ცნობილ სამტესთან დაკავშირებით გაერთიანებული შტაბის უფროსისა და ჯარისკაცების ინტერვიუებიც თავად თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა. ახალი ინიციატივა ხელშეუწყობს საქართველოს ეროვნული ძალების წინსვლას და განვითარებას. ძლიერი, კარგად მომზადებული და მოტივირებული ჯარი არის ჩვენი ქვეყნის სიძლიერის გარანტი. როდესაც ჯარისკაცი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო ზრუნავს მასზე და მის ოჯახზე, როდესაც ის ასევე დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო არასოდეს მიატოვებს არც ომის და არც მშვიდობიანობის დროს, ის რა თქმა უნდა უფრო მეტი მოტივირებული იქნება და უფრო მეტად მოეკიდება საქმეს. ჟურნალისტებთან შეხვედრის ფონზე დიმიტრი შაშკინის დანიშნვას თავდაცვის სამინისტროსთან ორგანიზაცია სტუდენტური ხმა აპროტესტებდა. მიუხედავად იმისა, რომ თავდაცვის ახალმა მინისტრმა ნავსი გადახდა და ჟურნალისტებს შეხვდა, დიმიტრი შაშკინის დაქვემდებარებაში თავდაცვის სამინისტრო კვლავ ყველაზე გაუმჭირვალე უწყებად რჩება. ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნებამდე სამი თვით ადრე საკანონმდებლო ორგანოში მანდატები უკვე გადაანაწილა. მართველი გუნდი სამპარტიულ პარლამენტზე ალაპარაკდა. ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება და ქრისტიან-დემოკრატები ასეთია ხელისუფლების პროგნოზი. ნაციონალებს ნაწილობრივ ეთანხმება ქართული ოცნება, თუმცა პრობლემას პირველი ადგილი წარმოადგენს. კოალიციაში დარწმუნებულები არიან, რომ უმრავლესობით პარლამენტში სწორედ ოცნება იქნება წარმოდგენილი. ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება, ქრისტიან-დემოკრატები. სამპარტიული პარლამენტი მართველმა გუნდმა არჩევნებამდე სამი თვით ადრე იწინასწარმეტყველა. მათივე პროგნოზით მერვე მოწვევის პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობაც ნაციონალურ მოძრაობას ექნება.
დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი უმრავლესობით ხარს დაუჭირს ისე ნაციონალურ მოძრაობას. ის რომ ამ დარბაზში უმრავლესობის მოსაპოვებლად 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნებაც იბრძოლებს, პარტიის მიერ უკვე გაცხადებულია, თუმცა ოცნებაში ნაციონალების ოპტიმიზმი აკვირვებთ. Ძალთა ბალანსი პარლამენტში ნამდვილად არ იქნება ისეთი, როგორც წარმოუდგენია მას და ნაციონალურ მოძრაობას. Ძალთა ბალანსი შეიცვლება, უმრავლესობაში იქნებით ჩვენ. ქრისტიან დემოკრატები, რომლებიც ნაციონალების პროგნოზით მომავალ პარლამენტში მოხვდებიან, ფიქრობენ, რომ საპარლამენტო უმრავლესობის შესაქმნელად გადამწყვეტი შესაძლოა სწორედ მათი პოზიცია გახდეს. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა ყველა ლოგიკით და პირველ რიგშია ამ ხალხის მხარდაჭერით იქნება ძლიერად წარმოდგენილი საქართველოს მომავალ პარლამენტში. ახალი პარლამენტის შემადგენლობაზე საუბარი უჭირთ პოლიტოლოგებს. მათი თქმით, შესაძლოა მესამე ძალად წოდებული ქრისტიან დემოკრატები სხვა პოლიტიკურად უფრო აქტიურმა პარტიებმა ჩაანაცვლონ. ლაპარაკი იმისა, რა მოხდება, ძალზედ ძნელია. კი, ნაციონალური მოძრაობა და ოცნება ნამდვილად იქნებიან საპარლამენტო პარტიები. მაგრამ აი ვინ იქნება ის მესამე? Ძნელი გახლავთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით ქრისტიან დემოკრატები პასიურობენ. რომელი პარტიები გადაინაწილებენ 77 პროპორციული და 73 მაჟორიტარული სიისთვის გამოყოფილ საპარლამენტო მანდატებს, სავარაუდოდ ოქტომბრის პირველივე კვირას გახდება ცნობილი. სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება, დევნა, ზეწოლა, მოსყიდვის ფაქტები წინასაარჩევნო სიტუაციაზე დღეს კიდევ ერთი ანგარიში გამოქვეყნდა. ავტორი სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. მონიტორინგი 4 ივნისს დაიწყო. კვლევის ავტორებმა დაადგინეს, რომ ამ პერიოდში პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 7, მუქარისა და ზეწოლის 17, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშის წორების 4, მოსყიდვის 5, სოციალური დახმარების შეწყვეტის 1 და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენების 7 შემთხვევა გამოვლინდა. მნიშვნელოვნად არის გაცვლილი ძალადობრივი ქმედებები, ისეთი როგორიც არის ფიზიკური ანგარიშწორება პოლიტიკური პარტიის მომხრეებს შორის, მუქარისა და ზეწოლის შემთხვევები და სიახლეს წარმოადგენს ასევე პოლიტიკური პარტიის აქტივისტების მიმართ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენება, მათ შორის ადმინისტრაციული პატიმრობები. ყველა ეს ტენდენცია ერთის გარდა, რაც შეეხება მოსყიდვის ფაქტებს, მიმართული არის 99% ალბათ პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნების აქტივისტების და წევრების მიმართ. სოფელი, რომლის მოსახლეობა ძირითადად მესაქონლეობით ირჩენს, თავს სარწყავი წყლის გარეშეა დარჩენილი. ლემშვენიერაში 5000 ჰექტარზე საძოვრები მთლიანად გახმა. ადგილობრივები ამბობენ, რომ სარწყავი სისტემით მხოლოდ აფრიკელი ფერმერები სარგებლობენ. სამხრეთ აფრიკიდან ჩამოსახლებულმა ბურებმა ლემშვენიერას ტერიტორიაზე 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ბოლო 2 წლის განმავლობაში შეიძინეს. აფრიკელი ფერმერები ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამას კი პაპუნა დავითაია ხელმძღვანელობს. დარდაბნის სატრებულოსთან ლემშვენიერას მცხოვრებლებმა მაცარდებლობაში არსებული მიწის ნაკვეთების აფრიკელი ფერმერებისთვის მიყიდვა დააპროტესტეს. სოფელში, სადაც მესტიიდან 1987 წელს ჩასახლებული 800-მდე ეკომიგრანტი ცხოვრობს, მოშლილია სასმელი და სარწყავი წყლის სისტემა. არც ის მსვლელობისას მოსახლეობასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის ინციდენტი მოხდა. ვიპასუხეთ, თუ შეიძლება. Tu შეიძლება ვიპასუხეთ, რამდენიმე კითხვა. ფალტის გააკეთეს, წყალიც არის და ყველაფერი. და ჩვენ არაფერი წყალი არ გვაქვს. გაზი ჩვენ არ გვაქვს, წყალი ჩვენ არ გვაქვს. სასმელი წყალი თუ მოდის კვირაში ერთხელ და წითელი წიები მოყვება, პატარა წითელი წიები მოყვება. აი იმას შვამთ. 8 წელია გაზი გამოგვირთეს, სარწყავი წყალი გამოგვირთეს, ახლა მიწებს გვარცმევენ. დახმარება ჩვენ სოფელს არავის არც ერთ ოჯახს არ ახსოვს, ვართ უპატრონობ. სოფლის გამგეობიდან ლემშვენიერელმა გლეხებმა აფრიკელი ბურების საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების კენ გადაინაცვლეს. რამდენიმე საათიანი პროტესტის შემდეგ მოსახლეობას საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ტერიტორიის დატოვებას თხოვეს. საკრებულოს აპარატის უფროსის შეთავაზება, რომ პრობლემა საინიციატივო ჯგუფთან ერთად განეხილათ, ადგილობრივებმა არ მიიღეს. ჩვენ როცა დავინტერესდით, მოვედით აგერ. და თქვენ რას თავაზობთ? ჯერჯერობით ახლა ვერ გეტყვით მეც, იმიტომ რომ მე თვითონ ვერ ყვევ სიტუაციაში, რა შეიძლება და რისი გაკეთება შეიძლება და დავით აქ დავამთავროთ რა. როგორი გამწვანებული არის აქეთ? 1200 ჰექტარი და როგორი გადამწვარი არის დანარჩენი ფართობი 5125 ჰექტარი. ერთი გრამი წყალი
არ გამოუშვეს ჩვენსკენ და მარტო აქ გამოუშვეს. აფრიკელი ფერმერების ხელშეწყობის პროგრამას სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში პაპუნა დავითაია ხელმძღვანელობს. იმ შემთხვევაში თუ ადგილობრივების მოთხოვნას არ გაითვალისწინებენ, ლემშვენიერას მოსახლეობა საპროტესტო აქციის გამართვას ეკონომიკის სამინისტროსთან გეგმავს. Prezidentul შეგინება 45 წლის მამაკაც შესაძლოა სიცოცხლის ფასად დაუჯდეს. Სააკაშვილის უცენზურო სიტყვებით მოხსენიების გამო დაკავებული პირი რეანიმაციულ განყოფილებაში მოხვდა. Პოლიციის პიკაპი, რომელსაც ის გადაჰყავდა, თვითმხილველთა თქმით გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობდა და საჩხერე ჭიათურის გზაზე ამოტრიალდა. Თავად პოლიციელები მსუბუქად დაშავდნენ, ხოლო მათ მიერ დაპატიმრებული ემზარ გოგოლიძე კი თავისა და ხერხემლის ტრავმებით მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოში მოხვდა. Გოგოლიძის აყვანამდე პოლიციამ პრეზიდენტის შეგინების ბრალდებით კიდევ ორი ახალგაზრდა დააკავა, მათ პატიმრობა უკვე შეუფარდეს. Საჩხერის საავადმყოფოს რეანიმაციაში მყოფი ემზარ გოგოლიძე სწორედ იმ პოლიციის პიკაპში იჯდა, რომელიც საჩხერე ჭიათურის გზაზე ამოტრიალდა. სამართალდამცველებს ის საჩხერიდან ჭიათურის დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაყავდათ. Prezidentul უცენზურად მოხსენიებისათვის დაკავებული 45 წლის გოგოლიძე კი ძიმე და ზიანებებით საჩხერის საავადმყოფოს რეანიმაციაში მოათავსეს. Prezidentul უცენზურად მოხსენიებისათვის დაკავებული 45 წლის გოგოლიძე ავარიის შემდეგ ძიმე და ზიანებებით საჩხერის საავადმყოფოს რეანიმაციაში მოათავსეს. დაესვა დიაგნოზი ქალატინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შეღება, ხერხემლის დახურული ტრავმა, ზურგის ტვინის დაჟეჟილობა, კუნკერის და მუცლის დახურული ტრავმა. Ის შემდეგაც პაციენტი მოთავსდა რეანიმაციაში შემდგომი მკურნალობისა და დაკვირვების მიზნით. ემზარ გოგოლიძე სამართალდამცველებმა ხულიგნობის ბრალდები დააკავეს. საჯელი კი ჯერ არ შეუფარდებიათ. თუმცა მის მეგობრებს ბაჩო მაჭარაშვილსა და ლერი მიხეილიძეს უკვე მიუსაჯეს 20 და 40 დღიანი პატიმრობა პრეზიდენტის გინებისათვის. Საქმის გამოძიება დამთავრებული არის, შეკერეს საქმე რეალურად. Იმის მაგივრად, რომ რეალობა ყოფილიყო აღწერილი საქმის მასალებში, აღწერილი არის აბსოლუტურად სხვა რამ. Მათ არ აწყობდათ, რომ დაფიქსირებულიყო, რომ ერთ-ერთმა ამ ჯგუფში მყოფმა ამ ადამიანებიდან უკმაყოფილება გამოხატა პრეზიდენტის მიმართ და ამის მაგივრად დაჟილები არიან იმ მიზეზით, ვითომ მათ შეურაცხყოფა მიეყენეს გვარდიელებს. Incidenti ori drisin saçxeri samkhedro bazastan moxta. Sami mamakatsis quratgeba jariskatsebis varjishma da shezakhileba miiktsia. Rishemdegats ert-ertma madganma jariskatsebi da prezidenti Saakashvili utsenzuro sitqvebit moixsenia. Tvitkhilvelebis tvit mamakatsebi nasvamebi iqnen. Ik mere sheuratsqopats iqvas sitqveri sheuratsqopats martves ar qopila da ro ai gadaarchina temuri mimdes chemi meugle temas. Რომ გაეჩერებინა მანქანა, ალბათ ეს ინციდენტი ასე არ დასრულდებოდა. სამართალდამცველებმა ისინი იმავე საღამოს დააკავეს და პირდაპირ სასამართლო პროცესზე წაიყვანეს. ჯარისკაცებისა და პრეზიდენტის უცენზურო სიტყვებით მოხსენიება მხოლოდ მიხეილიძემ აღიარა. ავტოავარიის შემთხვევის ადგილზე ყვალი და ნაავარიები პატრულის ავტომანქანა სასწრაფოდ გააქრეს, ისე რომ რამდენიმე წუთში ადგილზე მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მიწაზე მხოლოდ ძლიერი მუხრუჭის შედეგად დამჩნეული ყვალი დახვდა. Თავდაცვის ყოფილი მინისტრი ხელისუფლებას მოუწოდებს ქართული ოცნების რუსეთთან კავშირები დაასაბუთოს. გია ყარყარაშვილი უშიშროების საბჭოს მდივანს მიმართავს და აცხადებს, რომ შესაბამისი დასაბუთების წარმოდგენის შემთხვევაში ქართულ ოცნებას გაემიჯნება. ყარყარაშვილი ხელისუფლებას კოალიციისა და მოსახლეობის შეხვედრების დროს პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებს და დიპლომატიურ კორპუსში და ქართლში მომხდარი ინციდენტების გამოძიებას თხოვს. თუმე დამისაბუთებთ, რომ ქართული ოცნება ირაკლი ალასანია და თავისუფალ დემოკრატები, რომლებიც არ საარჩევნო სუბიექტები არიან. თუმე ვინმე ამას დამისაბუთებს, რომ ეს პოლიტიკური სუბიექტები, ეს პოლიტიკური პირები არიან პრორუსული ინტერესების გამტარებელი, მე საქვეყნოდ მოუწოდებ ყველა ვეტერანს, ყველა ჩემ თანამოაზრეს, რომ არ დაუჭირონ მხარი ქართულ ოცნებას. დასაბუთებული არის ის, რომ ეს ორგანიზაცია კერძო ფულით ცდილობს აღმრჩევლის მოსყიდვას, რაც არის კანონით აკრძალული, და არსებობს ძალიან თვალნაკელი ვარაუდი, რომ ეს კერძო ფული რუსეთში არის შექმნილი, ხო? ეხლა დანარჩენი დასკვნა თქვენ გააკეთეთ, რა გინდათ ხარხარაშვილს დაეთანხმეთ და გინდათ მე.
უცხოეთის მნიშვნელოვანი ამბები ყველაზე სისხლიანი დღე სირიის კონფლიქტში ოპოზიციის მტკიცებით სამთავრობო ძალებმა გასული დღეღამის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით 290-მდე ადამიანი მოკლეს სამხედროების იერის ყველაზე დიდი მსხვერპლი ჰამიმის პროვინციაში ერთ-ერთ სოფელში მოხვა სადაც 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა მათი უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეები არიან ბოლო 15 თვის განმავლობაში შეარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირება სირიაში 17000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა Sirieli diplomati, რომელმაც ერახში ელჩის თანამდებობა დატოვა ბაშარ ასადის რეჟიმს ღიად უპირისპირდება ნავაფ ალფარესმა ალჯაზირასთან ინტერვიუში სირიის პრეზიდენტს კრიმინალი უწოდა და სამთავრობო ძალებს ხელისუფლებისაგან განდგომისკენ მოუწოდა დიპლომატის განცხადებით იგი თავიდანვე სირიის ოპოზიციას უჭერდა მხარს თუმცა თანამდებობის გამო პოზიციას ვერ გამოხატავდა ალფარესი პირველი სირიელი ელჩია რომელიც ასადის რეჟიმს განუდგა انه الان مجرم ويقتل الشعب السوري بيان تقراه عبر البدايه مع الثوره وتاريخ تاويدا ريفولوسيس مومخوي قويت غمدبي دينا اغمدغيبي قولا مخمدبس راسات سيريس خليسفلبا شادس رجيميز داپيريبول ريفورمابس ძალიან დიდხანს ველოდებოდით خليسفلبის ყველა დანაპირებით ყვილი აღმოჩნდა პრეზიდენტ ბაშარ ასადთან პირდაპირი კონტაქტი მქონდა ახლა ის უკვე ყოფილი პრეზიდენტია რადგან ის კრიმინალია რომელიც სირიელ ხალხს ხოცავს Rotiani pauzis შემდეგ Silvio Berlusconi politikaši brundeba 75 წლის მედია მაგნატი 2013 წლის აპრილში საპარლამენტო არჩევნებში პრემიერ-მინისტრის კანდიდატად იყრის კენჩ. ექს-პრემიერის გადაწყვეტილება მისი პარტიის დაცემული რეიტინგის ამაღლებას ისახავს მიზნად, თუმცა კორუფციისა და სექსუალური სკანდალების გამო თავად Berlusconis იმიჯია შელახული. Silvio Berlusconi პრემიერ-მინისტრის სავარძელს ვერ ელევა, თუმცა 2011 წლის ნოემბერში, როდესაც პრემიერის თანამდებობა დატოვა, განაცხადა, რომ პოლიტიკაში აღარ დაბრუნდებოდა. 75 წლის მედია მაგნატის გადაწყვეტილება იტალიელებისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. საზოგადოებრივი აზრი ორად არის გაყოფილი, თუმცა იტალიელები ყოფილ პრემიერს მის სახელთან დაკავშირებულ სკანდალებს ვერ პატიობენ. Წლების განმავლობაში ბერლუსკონის გულშემატკივარი ვიყავი, მაგრამ ის ყველაფერი რაც გააკეთა, გოგოებისთვის ფულის გადახდა და ასე შემდეგ შემზარავი იყო. ამიტომ აჯობებს თუ პოლიტიკაში აღარ დაბრუნდება. პოლიტიკაში ყოფნის წლებში მის წინააღმდეგ არაერთი საქმე იყო აღძრული. ყოფილ პრემიერს ბრალი ედებოდა კორუფციაში, მოქთამბაში, მაფიასთან კავშირსა და პოლიტიკური კამპანიის უკანონო დაფინანსებაშიც. თუმცა ყველა შემთხვევაში დაუსჯელი დარჩა. სკანდალური პოლიტიკოსის ქვეყნის ძალაუფლებაში დაბრუნება ბევრს არ სურს. Berlusconi 20 წლიანი მართველობის შემდეგ ნახეთ ქვეყანა სადამდე მივიდა. მისი დაბრუნება დროის დაკარგვა იქნება. ის ახალს ვერაფერს შემოგთავაზებს. მისი ერა დამთავრდა. ანალიტიკოსებს კი პროგნოზის გაკეთება უჭირთ. Berlusconis აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნების დიდი ალბათობაა. ეს კი გამორიცხავს იტალიაში ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. პრემიერი მონტი 2013 წლის მეორე კვარტალამდე შეასრულებს თავის მოვალეობას. ასე რომ მოკლე ვადაში ამ ფაქტს დადებითი გავლენა ექნება. გრძელვადიანი პროგნოზი კი რთულია. 13 აპრილის არჩევნებამდე ბევრი რამე შეიძლება მოხდეს. Silvio Berlusconi 20 წლიანი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში სამჯერ იყო პრემიერ-მინისტრი. პირველად მან პრემიერის სავარძელი 1994 წელს დაიკავა. რუსეთის სათათბირო საზაფხულო სესიის ბოლოს ხდომაზე ორი სკანდალური კანონი მიიღო. პირველი კანონ პროექტი არაკომერციული ორგანიზაციებისთვის, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან და პოლიტიკურ საქმიანობას ეწევიან, უცხოელი აგენტების სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. მეორე კი ცილისწამების სისხლის სამართლის დანაშაულად გამოცხადებას ეხება. ხდომის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან ჟურნალისტების საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. მედიის წარმომადგენლები შიშობენ, რომ ცილისწამების კრიმინალიზაცია მედიაზე ზეწოლის გაძლიერებას ისახავს მიზნად. სამხრეთ კორეაში Hyundai-ის თანამშრომლები გაიფიცნენ ათასობით ადამიანი გიგანტური ავტომწარმოებლისგან სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვს. აქციის მონაწილეები სამუშაო საათების ანაზღაურებასთან შეუსაბამობას აპროტესტებენ პროფკავშირის ორგანიზებით. 8 საათიანი მჯდომარე აქცია ქალაქ Ulsan-ში Hyundai-ის საწარმოსთან გაიმართა. გაფიცვამ კომპანია 76 მილიონი დოლარით დააზარალა. ხვალ ვაჟა-ფშაველას მშობლიურ სოფელ ჩარგალში სახალხო დღესასწაული ვაჟაობა გაიმართება. დღესასწაულზე საკუთარ შემოქმედებას საქართველოს მხატვარ კალიგრაფთა კავშირი წარადგენს, რომელმაც ვაჟას 14 პოემა გადაწერა. ისინი პირველად ჩარგალში ხვალ გამოიფინება. საღამოში მონაწილეობას მიიღებენ სხვადასხვა ფოლკლორული ანსამბლებიც. პარალელურად გაიმართება სპორტული ღონისძიებები, სადაც ჩასუსტუმრებს მონაწილეობის მიღების საშუალება ექნებათ. მიხედავთ იმისა, რომ ესეთი გამოფენა მზადდება, მაინც ახლა ჩარგალში მოსული ადამიანები
Așa s-a întâmplat și lexi de simgheras, așa lexi de simgheras, hașvera ucțeu, și cineva arată cam da lexi, polilori, și cineva ucțeu, și cartul lui Helum, neba ce nume, copre, bi mole, da patara, și s-ar mod gândesc improvizabil, ca câte ben, și am degdori, anu cartul lui Zeim, ben vaja, și se rogor, e Zeim, patarat cot. James Joyce-ის ულისეს სრული ვერსია ქართულ ენაზე დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეხუთე კორპუსში ნიკო ყიასაშვილის სახელობის კაბინეტში თარგმანის პრეზენტაცია გამართა. ნიკო ყიასაშვილის მიერ ნათარგმნი ულისეს 10 ეპიზოდი პირველად 1983 წელს გამოიცა. თარგმნელმა განაგრძო მუშაობა წიგნზე და მის კომენტარებზე, თუმცა დასრულება ვერ მოასწრო. ულისეს თარგმნა ნიკო ყიასაშვილის ქალიშვილმა მაია ყიასაშვილმა დაასრულა და ქართველი მკითხველისთვის ჯოისის შედევრის სრული ვერსია 18-ვე ეპიზოდი გამოსცა. Ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს პრეზენტაციაზე ვარ და შევიდინე ეს წიგნი და გამოვიდა სრული თარგმანი ულისესი, რაც ძალიან დიდი მიღწევა არის ქართული მთარგმნელობის სკოლის. Coris Democratul Chartulobis Centri, David Magradis, poemist Giacomo Pontis, prezentația Shedgar, Gorc, autor, Masazuga Dobas, Ganu Marta, poema și Miss Mirgan, Ligza, Sahulisac, is Usamart Lobis, da Borote, Visina, Amda Gibrudis, Shehodra, Sazuga Dobis, Nobilit, Armamat Gelebis, Estrabodle. Păi, visa ca interesează Lexi, visa ca interesează Simartle, visa ca interesează poetis. Mie dana huli trevandeloba, sajtul samharo, ceni epoca, ceni trevandeli tre, și aveți de vreo șase zile de aparat, rogor ce mi-i zile, și se camuhato, ce mi-i canchobileva, ce mi-i damu câte buleva. Cartulicație, tavise chimile, tavise apitrale, tavise stile, ce se arată poita, am cartul poezie și da, sajtul talingar gitare, pentru că mi-i dau viza, tu că ai poezie arse, o să arăți mi-i poezie scoana. Reza Joyishvili, Akam Orchiladze, Levan Bregadze, Paata Shamugia da kidev 5 mtserali literaturuli konkursis sabas gamarjobulebi uke tsnobilia. Rigid 19 dajildoebis ceremonia Gushin Rustavelis teatrshi gaimarta. Sauketeso natsarmoebis avtorebat mtserlebi 9 nominatsiashi gamovlinden. Titolma madganma sabas specialuri prizi da puladi jildo miigo. Literaturuli premia Saba 2011 tslis sauketeso romanisatvis gadaechema Akam Orchiladze. Წლის საუკეთესო რომანის ავტორად საბას დაჯილდოების ცერემონიაზე აკა მორჩილაძე დასახელდა. რომანისთვის ობოლე. Ავიც ცოტა მეუხერხულა და მე ცოტა ბევრი მეუხერხულა, 11 მალპარი მეტი მეუხერხულება და დავადებდა. მარჯვნისაკენ მივე ფორთხები ასე. საუკეთესო პოეტური კრებულისათვის დაუჯდომელი პრიზი პაატა შამუგიას გადაეცა. მას ხშირად მოიხსენებენ სკანდალურ პოეტად. წიგში დაუჯდომელი პოეტი რელიგიურ თემატიკაზეც წერს, პრეზიდენტსაც ხშირად ახსენებს და პოლიტიკურ სათქმელსაც მძაფრად გადმოსცემს. ცოტა ესეთი გრძნობიარე თემა არის რელიგია, მე მესმის, თუმცა მე ვცდილობ რომ მიუდგე არა თამამად, არამედ ისე როგორც უბრალოდ მიმაჩნია სწორად ჩემი პირადი დამოკიდებულება. ვაშა ბუღაძე წლის საუკეთესო პიესისთვის დაჯილდოვდა. საუკეთესო პროზაული კრებულისთვის საბა ბესოხვედელიძემ მიიღო. გოეთეს ფაუსტის თარგმანისთვის კი დავით წერედიანმა. დოკუმენტური პროზის ნომინაციის გამარჯვებული გიორგი მაისურაძე გახდა. გამოვლინდნენ საუკეთესო დებიუტანტებიც სალომე ბენიძე და ეკატერინე ტოგონიძე. Reza Joyishvili ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვეს. ის უხუცესი ნომინანტი იყო. ეს პრემია პირველია, მაგრამ პრემიები, სხვა პრემიები ყველა აღებული. წელს საბას ერთი ახალი ნომინაციაც დაემატა. წლის საუკეთესო ლიტერატურული კრიტიკოსის ტიტული ლევან ბრეგაძეს ერგო. ჩემი წიგნი არის ლიტერატურაზე, ლიტერატურა ლიტერატურის შესახებ. ოღონდ ლიტერატურაზე თხრობა არის მძაფრსიუჟეტიანი ტექსტებით. Საბას 9 ნომინაციას პრიზების გარდა ფულადი პრემიაც გადაეცემათ. ტიბისი ბაგის საპრემიო ფონდი 40,000 ლარია. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ თავად ისაუბრებს გოგის აღამშვიდობისა. აღამშვიდობისა ნათია.
დავიწყებთ პირველი სტუმარი უფრო სწორედ ჩვენი იქნება ძალიან ცნობილი რუსი სამართალ უფლებადამცველი სერგეი კავალოვი ალბათ ბევრ ტელემაყურებელს ახსოვს მისი მოღვაწეობა ჩეჩნეთის პირველი ომის დროს როდესაც ის ძალიან ძაფრად აკრიტიკებდა რუსეთის ხელისუფლებას სერგეი კავალოვი საქართველოს ერთ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით არის ჩამოსული რაც ერთ-ერთი ადამიანის დაპატიმრებას უკავშირდება თუმცა ეს საქმე ვინაიდან უფლებათა დამცველები მიიჩნევენ, რომ დაპატიმრებული ამ შემთხვევაში პოლიტპატიმარია, რაღაც ისეთი სახე მიიღო ამ საქმემ, რამაც სერგეი კავალიოვი დღეს ათქმევინა, რომ ის არ მიიჩნევს, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა. ეს იქნება გადაცემის პირველ ნაწილში. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ გორზე და ქართული ოცნების აქციაზე. ჩვენ ვერცებით არ შევეხოთ უკვე გასულ თემას იმაზე, თუ რა მოხდა გორის რაიონში ამ ბოლო დღეების განმავლობაში, უფრო ვისაუბრებთ სამომავლო გეგმებზე. ბოლო დღეებში გაჩნდა მოსაზრება, რომ ეს აქცია შესაძლოა გარკვეულ ხიფათ შეიცავდეს ადამიანებისთვის და სოციალურ ქსელებში გამოჩნდა მოსაზრება, რომ ჯობდა თუ ქართული ოცნება უარს იტყოდა ამ აქციის ჩატარებაზე. ვიქტორ დოლიძე იქნება მატრიცის სტუმარი და გადაცემის მესამე ნაწილში ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი ზაზასთან ერთად ჩვენ ვესტები შევაფასოთ მილინერი გვირის მოვლენები, უბრალოდ უკვე გასული გვირის მოვლენები. მადლობა და წარმატებები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მე 9:09-ზე ნათალია ლაზაშვილთან ერთად, მადლობა ყურადღებისთვის.